რა გავქნა? თან. ოჯახი დამეღუპა. ერთი სახლში არ იყო, პატარა ანდიზეთში იყო გადასული. მეორე სახლში იყო, ეხლა ვინც დაჭრა. ჩხუბი და რამე არ მოსვლიათ არაფერი, სამსახურში ვიყავი წასული მე. გზაში მეზობლებმა დამახვედრეს ეს ამბავი, რომ ასე დამირეკეს ტელეფონზე, რომ ასეთი ამბავი მოხდაო ეზოშიო. დაჭრილიაო შენი ბიჭიო და რომ მოვედი სახლში, ეგ დაჩეხილი იყო, იქა რა ვნახე, ხალხო უსულგულოთ ეგდო. პატარა იქ იყო ჩაცუცქული ტიროდა და ეს უფროსიც ეგ ერიწვა თოვლში. რა ღავქნა, არ ვიცი რა მოხდა. კარგი ბავშვები არიან, ცუდი ბავშვები არ იყვნენ. მკვლელობა მოხდა ძმა-ძმას, იმას აქ მოკლა ძმა-ძმას. რომ მოვედი, გამომძიებლები იყვნენ და ნიმუშებს იღებდნენ, დავესწარი როგორც მონაწილე. სამი ნიმუში სისხლის აიღეს. კურთუკი იყო, დანა იყო და ტანსაცმელი იყო, რომელმაც მოკლა. რაზე მოხვდა, როგორ მოუხდა, არც დამსწრე, არც შემსწრე არავინ არ არისო, ყველა მაგას ეძახიან, გაოგნებას არიან, როგორ ამ ბიჭს როგორ მოკლა ძმაო რა, ისე უკვით ასეთი რაღაც ძალიან პატიოსნების განსახიერება იყო. ბიჭებს ვიცნობდი, მაგრამ არ გამიგია ჯერ ახლა მოვედი სახლში. როგორც ყველა ახალგაზრდები ისე მუშაობდნენ ყველა. როცა დამინახია ეს ბიჭები და სადაც დამინახია, ჭკვიანად, ვცდილობიანად მესალმებოდნენ და ვესალმებოდით.